მოგესალმებათ, სახელოსნო 28. ვიწყებთ დესაოს განახლებას. ეს არის პირვანდელი სახე. ზედაპირი, როგორც ხედავთ, აქვს საკმაოდ დაზიანებული. და პირველ რიგში ვიწყებთ ზედაპირის დამუშავებით. ვიყენებთ ზუმფარის აპარატს და სრულიად ვამუშავებთ ზედაპირს. სადაც ხის ფორმები გვინდა რომ შეინარჩუნოს იდეალურად და არ დაკარგოს ხემ თავისი ლამაზი ფორმები, ამიტომ მუშავდება ხელით და სრულიად ვაცლით ძველ ლაქს. დაზიანებული ადგილები ივსება ხის ფითხით და გაშრობის შემდეგ ვამუშავებთ. რადგან კარადის კარებები და უჯრები იყო დატვირთული ხის ფიგურებით, აქაც ფორმა რომ შევინარჩუნოთ, ვამუშავებთ ხელით. სპეციალური დამჭერებით დაზიანებული ადგილები შევწებეთ. აქ უკვე ეგრეთ წოდებულ შპონს, სადაც აცლილი იყო, სრულიად ამოვჭერი ის ადგილი, რომ ახლით ჩავანაცვლო. ადგილები, სადაც ჩატეხილი იყო, ამოვჭერი და ჩაკერებით აღვადგინე. აქ მხოლოდ ფითხი არ გამოგვადგებოდა. აქ უკვე ვიწყებ გრუნტის დასმას. ეს არის პირველი პირის გრუნტი. ესეც დესაოს კარკასი უკვე დაგრუნტული არის და გაშრობის შემდეგ ისევ ვამუშავებთ ხელის უმფარით. ყველა დეტალი კარგად უნდა დამუშავდეს და გავამზადოთ უკვე საღებავის დასასხმელად. აქ უკვე პირველი პირის საღებავი დავასხით. ესეც მისი პირვანდელი სახე და როგორი გამოვიდა. ველოდებით თქვენ შეფასებებს. მადლობა.